ერთ-ერთი ძირითადი მძიმე შეკითხვა რაც მქონდა კვირიკაშვილთან მე პირადად ამ შეხვედრის დროს შეიძლება ძირითადის დავარქვათ მას სწორედ ჭარბალიანობას ეხებოდა სარ იყო შეცდომა მე მას ჩაუთვალეს გადაცდომად და თვითონაც იცავდა ამ პოზიციას რომ უფრო ადრე უნდა შემოღებულიყო რეგულაციები ბანკებთან დაკავშირებით ჩვენ იუნესეფის კვლევის შედეგები ვნახეთ რაც ჩემთვის იყო პირდაპირ ვიტყვი ტრაგიკული ახლა აღარ მინდა დავამძიმოთ ჩემი მდგომარეობა და დელმაყურებელსაც მოუყვე რამდენად ძალიან მძიმედ ვიყავი რამდენიმე დღე როდესაც ვნახე რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს პოლიტიკაში ქართული ოცნების შემდგომ სიღარიბის ზღვარი გაუუარესდა და უარესი შედეგი მივიღეთ და მაგაში ლომისტული ჰქონდა სწორედ ჭარბალიანობას რომ ხალხი იღებდა სესხს და არის ცოტან ის როგორ მომსახურებოდა მას და ეს იყო ის რასაც ორ წელიწად ნახევარში ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში რაც პრემიერ-მინისტრი გახდა კვირიკაშვილი თუ არ გავიდოდა რომ მისთვის არ შემეხსენებინა ეს იყო ძირითადი საკითხი რაშიც შეიძლება ვთქვათ რომ მე პრემიერ-მინისტრს ხშირად ვახსენებდი რომ ბანკებმა გადაჭამეს ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის ეს არის არანორმალური ამ ფონზე რომ ჩვენი ორი ბანკი საქართველოს ბანკი და TBC ბანკი სოფლიოში პირველ ადგილზე არიან რენტაბილობის მხრივ სამაყო შეიძლება იყოს ეს მაგრამ ამავდროულად მეორე მხრიდან როდესაც ხედავთ რომ ჭარბალიანობის მხრივ საქართველოს ისე პირველ ადგილზე თუ ბოლო ადგილზე როგორც გინდათ შეაფასოთ რომ საქართველოს მოსახლეობა თავისი შემოსავლის მესამედზე მეც ბანკის პროცენტის მომსახურებაში იხდის და ეს არის უკვე სირცხვილი და ეს ორი კომპონენტი ერთად არის შეუთავსებადი რომ კარგია პირველი თითქოს სამაყვა რომ ჩვენ რენტაბილური ბანკები გვაქვს და კარგი მოგება აქვთ და რა თქმა უნდა ბანკებს უნდა გაუფრთხილდეთ არ გაჩნდეს იმის განცდა საზოგადოებაში რომ ბანკების წინააღმდეგი ვარ პირიქით საავცილებელი სტრუქტურებია და ჩვენ მას მაქსიმალურად დახმარება უნდა აღმოუჩინოთ და მე ამის ზაბას გამაჩნია მაგრამ რეგულაციები და კოორდინაცია და თავრობის მოვალეობა ამავდროულად ის უნდა მომხდარიყო დროულად სწორედ ამ პროცესმა გამოიწვია ეს და ამავდროულად მე გავიგე რომ რაღაცებს მალავდნენ და ფარავდნენ მიუხედავად ყოველთვიური ჩემი შეხსენებისა რომ ეს ესია და მიხედვა უნდა ადგილიდან ვერ დავძარი ადგილიდან ვერ დავძალი და მალავდნენ კვლევას თურმე სასავალთო ფონდი მსგავს შეუბნებოდა და მეორე მხრიდან რაც მეც დაიმალეს და საზოგადოებასაც ეს იყო ჩემთვის აი როგორ გითხრათ ის რომ იმის შემდგომ მე გამოაცხადე რომ თქვენთან ურთიერთობა შეუძლებელი გახდება როგორი ფორმაც გინდათ აირჩიეთ მაგრამ მარტვის ბატონო ვინდა გიმალათ ეს კვლევა კვირიკაშვილმა კონსულშვილმა კონსულშვილი ამბობს კვირიკაშვილთან შეთანხმებით ეს კვლევა არ გამოაქვეყნა რაღაც მიზეზის ამბობს რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი და გაუგებარია ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი შეკითხვა და მძიმე შეკითხვა აი უნდა შეხვედრაზე რაღაც პირველ შეკითხვას თქვენსაც დაუბრუნდი თუ მეორეს სწორედ ეს იყო ჩემთვის ყველაზე მძიმე და რაც მთავარია თქვა კვირიკაშვილის გადადგომა ამ ხალხს ვერ გაამდიდრებს ხო ვინც სიღარიბეს გვარს მიღმარიან და მათი მდგომარეობის გამოსაცემად ხალხის ამ ნაწილზე ჩვენ ძალიან ბევრს ვზრუნავდა გვინდა წლის ბოლომდე ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის თავრობა და თვითონ ბახტაძის მეთაურობით რამდენიმე ვარიანტს და ვარიაციებს იხილავს მე ძალიან ვაქტიურობ იმაში რომ როგორმე საზოგადოების ეს ნაწილი ამ ზღვიდან გამოვიყვანოთ და უარესი ფორმა უკეთესობის შეუცვლელად და გვინდა ეს მოახერხოთ წლის ბოლომდე მოახერხოთ აი ესა გვაქვს სამიზნედ და ძალიან ვცდილობთ მე ფიქრობ რომ მოახერხებთ და შეძლებთ ამას და უახლოეს დროში ალბათ მაგაზე გუნდი მუშაობს და უფრო დაწვილებით საზოგადოება ამაზე გაიგებს ამის შესახებ გაიგებს